Venezia Parisi prezidentis sagareo voyaji shedegebis gazomvas dges chven politmetshi shevetsebi tsaomshidebs. შეხვედრა 6 თვიანი ლოდინის შემდეგ. პარიზში კონცენტრირებული რუსულ-ქართული ენერგია და ორი ლიდერის ინტერვიუებით აჭრელებული ფრანგული პრესა. ფიგარო, 8 ივნისს. ელისეს სასახლე როგორც იქნა დათანხმდა მიხეილ სააკაშვილის თხოვნას შეხვედრა და ფრანგ კოლეგას. როგორც ყოველთვის პრეზიდენტ სარკოზი იყო ძალიან თბილი, ძალიან მეგობრული. პრეზიდენტ სააკაშვილის ევროპული ვოიაჟის სახელისუფლებო და ოპოზიციური ინტერპრეტაციები. ქონდა თუ არა ნიკოლა სარკოზისთან შეხვედრას რეალური შედეგი. მოქმედი და ყოფილი სახელმწიფო მინისტრები, თემურ იაკობაშვილი და გოგა ხაინდრავა, პროექტში პოლიტმეტრი. ვენეციის კომისიის 20 წლის იუბილე. ერთად შეკრებილი მსოფლიოს კონსტიტუციონალისტები და საქართველოს პრეზიდენტის ფრაზა, რომელმაც იუბილეზე შეკრებილი კულტურული გარემო გაასხვაფერა. We have very free and very very aggressive and nasty media. Нас ნიშნავს სიტყვა nasty. და რატომ ასოცირდება საკუთარი ქვეყნის თავისუფალი მედია პრეზიდენტისთვის ცისაძაგლესთან და საზისლობასთან? დისკუსია პრეზიდენტის ლექსიკაზე. Ну как, როცა маэстро აკეთებს ამას ტელევიზია. ისეც უთხია, ну რა ქნა маэстроა და სხვა საქმე არაფერი. ნენდურეს ხუდა საქართველოს მოთხე, ხო იცი ბიჭო. სოციოლოგი იაგო კაჭკაჭიშვილი და ფსიქოლოგი დავით ამირეჯიბი. პროექტში პოლიტმეტრი. ელისეს სასახლეში მიგვიღეს პრეზიდენტის გარემოცვა ირწმუნება, რომ ამ შეხვედრით დაიმსხვა მითი მიხეილ სააკაშვილის საერთაშორისო იზოლაციაში ყოფნის შესახებ. თუმცა იყო ერთი საყურადღებო დეტალი. შეხვედრის შემდეგ ფრანგულ მისტრალზე მიხეილ სააკაშვილს აქცენტირებულად აღარ უსაუბრია. თუ კი თებერვალში ლონდონში ვიზიტისას საქართველოს პრეზიდენტი ფრანგული მხარის გადაწყვეტილებას უჩვეულოს და სარისკოს უწოდებდა და საფრანგეთის პრეზიდენტს მოუწოდებდა, რომ სამხედრო ხომალდი რუსეთისთვის არ მიეყიდა, ამჯერად თემა დაიხურა. სააკაშვილმა თქვა, რომ შეხვედრა იყო თბილი, მეგობრული, ბწყინვალე, მისტრალთან დაკავშირებით კი აღნიშნა პოლდის, რომ ეს საფრანგეთის და რუსეთის მოლაპარაკებების საგანია. აღარაფერი თქვა დეტალებზე, რა უთხრა ფრანგ კოლეგას სააკაშვილმა მისტრალზე და პირიქით. ფრანგული სააგენტოები კი სარკოზის თანაშემწეებზე დაყნობით იუწყებიან, რომ საქართველოს პრეზიდენტს განემარტა, თუ რუსეთი აპირებს მოიქცეს როგორც პარტნიორი ყველა მიმართულებით, მათ შორის უსაფრთხოების და თავდაცვის სფეროებშიც, მაშინ მას უნდა მოეყურათ როგორც პარტნიორს, ასევე ყველა მიმართულებით. პარტნიორი რუსეთის პრემიერ-მინისტრმა კი იგივე ნიკოლა სარკოზისთან შეხვედრამდე თქვა, თანამედროვე შეტევითი კომპლექსების საშუალებას იძლევა, რომ განხორციელდეს ნებისმიერი ოპერაცია რუსეთის ტერიტორიიდან საქართველოს ტერიტორიის მთელს შუაგულში და ამისთვის მისტრალი საჭირო სულაც არ არის. უკასნელი ინფორმაციით, საფრანგეთი რუსეთისთვის 4 მისტრალის ტიპის სადესანტო ხომალდის მიყიდვას მაინც აპირებს. მათ საშუალებით 16 სამხედრო ვერტფრენისა და 750 სამხედრო მოსამსახურის წყლით გადაადგილება იქნება შესაძლებელი. თბილისის კომენტარებში კი გასულ კვირას გამორჩეული რეინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის მოსაზრებები იყო: რუსეთს არ აქვს საშუალება, თორემ ომს აუცილებლად დაიწყებდა, ამბობს თემურ იაკობაშვილი, რომელმაც გასულ კვირას რუსულ სამხედრო შეიარაღებას ჯართიც უწოდა. რუსთან ომის შემდეგ რუსეთის ფედერაცია მიხვდა, რომ მისი ჯარი არის ჯართის დიდი საწყობი. რა თქმა უნდა, ილუზია არავის არ აქვს, რომ ისეთ პატარა ქვეყანას როგორც ჩვენ შეიძლება მოგვერიონ და უბრალოდ იმდენი ჯარში შემოიყვანონ, რომ ადგილი აღარ დაგჭეს, იმდენი ჯარისკაცი შემოახოცონ საქართველოს, რომ ფიზიკურად ვერ შევძლოთ ამ ყველასთან გამკლავება, მაგრამ რუსეთმა ამ ომში ანახა, რომ მისი ჯარი არის საკმაოდ ჩამორჩენილი. ეთერშია პოლიტმეტრი, ჩვენი პირველი სტუმარი სახელმწიფო მინისტრი რეინტეგრაციის საკითხებში თემურ იაკობაშვილი. სამშვიდობოს და თემურ, მადლობა სტუდიაში მოგზანდებისთვის. თქვენ მართლა ფიქრობთ, რომ რუსეთ სამხედრო შეიარაღება ჯართია? ამას მე კი არ ფიქრობ, ეს გამოჩნდა ომის დროს, როდესაც მას 80% სამხედრო ტექნიკის გაუფიჭდა, მაშინ ამას რა ქვია? ვისადარებთ, როდესაც ამბობთ, რომ ჯართი აქვს რუსეთს ტექნიკა? ჩვენ მაინც 2 წლის წინანდელი ომი ვიდეობთ. ახლა თქვენ გინდათ, რომ შეადაროთ საქართველო და რუსეთი? მე მგონი, ეს არამართლებული შედარება. ჯართის თვალსაზრისით საუბრობთ. არამართლებული შედარებაა, იმიტომ რომ რუსეთი ეს არის ქვეყანა, რომელიც იყო სუპერსახელმწიფოს, რომელიც არის სუპერსახელმწიფოს მემკვიდრე, რომელიც შეიარაღებაც ზარს სცემდა ნახევარ მსოფლიოს და ამ შემდეგ და ამ შემდეგ, რომელიც აგუზარმაზარი
კომპლექსი სამხედრო წარმოებისა და უზარმაზარი თანხები ამაში დახარჯული. ახლა თუ გინდათ რომ მე შეადაროთ საქართველოს ჯარს, რომელიც რამოდენიმე წლის წინ დაიწყო რაღაცა ფორმით ჩამოყალიბება, მაშინ არასწორი შედარებაა. Და თუ ვადარებთ მას თანამედროვე შეარაღებას, რომელიც აქვს თანამედროვე განვითარებულ სახელმწიფოებს, დიახ, ახლა ჯართია. ბატონო, რუსეთს ექნება თანამედროვე შეერაღება, როგორც ჩანს, ვინაიდან მას უკვე მიეცა დასტური, პოლიტიკური დასტური იმაზე, რომ ასახელება 4 მისტრალი. ხო, შეიძლება მას ყავდეს 4 მისტრალი, მაგრამ აქ საქმე იმაში კი არ არის, მას ეყოლება ფიზიკურად გემი თუ არ ეყოლება გემი. ლაპარაკია, ეს გემი აღჭურული იქნება თანამედროვე ტექნოლოგიებით თუ არ იქნება აღჭურული. საფრანგეთის ხარე ძალსახადად ცხადებს, რომ ისინი არაპირებენ რუსეთს გადაცენ ტექნოლოგიები. ამაზე არის ძალიან სერიოზული დავა დღემდე რუსეთსა და საფრანგეთს შორის, იმიტომ რუსები ზახია რომ მარტო გემი არ გვინდა ტექნოლოგია. ანუ ჯართი იმდენად არის, რამდენადაც ის უკვე მოძველებულია, მორალურადაც და ტექნოლოგიურადაც მოძველებულია და რუსეთს ყველაზე ძლიერი პრობლემა სადაც აქ და დიდი ის კი არა რომ არიციან მეტალის ჩამოსხმა ან რაღაც გამოჭედვა, არამედ ეს ტექნოლოგიები არა. ამაზე ლაპარაკი და არა ის რომ რუსს არ აქვს ტანკი, ტანკი აქვს. ბატონო, რატომ აღარ გააპროტესტა მიხეილ სააკაშვილმა თავისი პარიზში ოფიციალური ვიზიტის დროს ის რომ საფრანგეთს მხარი აპირებს გადასცეს აღჭურვილი თუ პირიქით ტექნიკის გარეშე მისტრალები? ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიციები საფრანგეთის მხარესთვის ცნობილია. ეს არაერთხელ იქნა განცხადებული პრეზიდენტის მიერაც. და ჩვენ იქ ჩავედით რუსეთზე სალაპარაკოდ, კი არა რუსეთს შეერაღებაზე, არამედ ჩავედით საფრანგეთის საქართველოს ურთიერთობებზე სალაპარაკოდ, ეკონომიკაზე სალაპარაკოდ და იმ ხელშეკრულებაზე სალაპარაკოდ, რომელიც რუსეთს ეხება არ შეერაღების თვალსაზრისით, არამედ შეერაღების გაყვანის თვალსაზრისით. თუმცა პრეზიდენტმა ძალიან რომ ეს რუსეთ-საფრანგეთის თემაო, ასე ფიქრობ თქვენ რომ ეს რუსეთ-საფრანგეთის თემა, მაშინ რატომ აპროტესტებდა ის თუნდაც თებერვალში, ლონდონში? საფრანგეთის თემა არის იმდენად, რამდენადაც ჩვენ გვაქვს საფრანგეთის მხრიდან წმუნებები, რომ ისინი ტექნოლოგიების მეკითხებს არიან. თუმცა რას მიიჩნევდით ყველაზე დიდ პოზიტივად პრეზიდენტის ვიაჟის პარიზში? ეკონომიკურ თანამშრომლობას მე მესმის რომ სალაპარაკოდ და მედის ის უფრო საინტერესოა მისი სიმბოლიზმი და ის რომ ჩავიდა ომის მერე და არანაირი ილუზ რა ქვია იზოლაციაში საქართველოს და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ნუ მეორე სპეკულაციის თემა არის ჩავიდა პუტინამდე რამოდენიმე დღით ადრე და შემდეგ. ჩემთვის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქის ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ეკონომიკური თანამშრომლობა. ჩვენ ქვეყანას ახლა ჭირდება ეკონომიკურად გამართლებული ფეხზე დადგომა. იქ მოეწერა რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი კონტრაქტის ხელი, რომელიც ჩვენს ქვეყანას წააგდება ეკონომიკური თვალსაზრისით, დასაქმების თვალსაზრისით და ჩემი აზრით ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ყველა სხვა სპეკულაცია. რაღა თქმა უნდა, ჩემი გადმოსახედიდან, როგორც რეინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრისა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო საუბრები, რომელიც შეეხო ოკუპირებულ ტერიტორიებს, ექვს პუნქტიან ხელშეთანხმებას და მინდა გითხრათ, რომ საფრანგეთი აქტიურად არის ჩაბმული ჩვენი ასე იგი ოკუპირებული ტერიტორიების მემართებაში სტრატეგიის სამოქმედო გეგმის შემუშავებაში და ამთვის ბოლოს საფრანგეთში გამართება უცხებათა შორისი შეხვედრა, რომელსაც დაესწრებიან საფრანგეთის გარდა კიდე სხვა დასავლური სახელმწიფოები და საერთაშორისო ორგანიზაციები და იქ მოხდება სერიოზული განხილვა ამ საკითხზე. ბატონო თემურ, მაინც მინდა რომ სწორედ ამ სფეროს ჩავუღრმავდეთ, ვინაიდან თქვენი სფეროა. როგორ ფიქრობთ, რაიმეში საფრანგეთი ამუშავებს რაიმე ტიპის ბერკეტს რუსეთის წინააღმდეგ, რომ ექსპორტიანი გეგმების გეგმის შესრულება რაიმე თვალსაზრისით წინ წავიდეს? თუ ეს თემა უკვე დაკონსერვდა და გვერდზე გადაიდო. არ ამგონია რომ ეს თემა დაკონსერვდა, ფაქტი იმისა რომ საფრანგეთის პრეზიდენტმა მიიწვია რუსეთის პრემიერამდე და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რუსეთს ვინც მართავს, ხო? პრეზიდენტი სააკაშვილი იყო ნიშანი იმისა, რომ საფრანგეთი არაპირებს შეგუოს რუსეთის მიერ არ შესრულებას. თუ ვინმე გონია რომ საფრანგეთი გამოიყენებს სამხედრო ბერკეტებს ცდება, თუ ვინმე გონია რომ საფრანგეთი რაღაც ბლოკადას გამოუცხადებს რუსეთს ამაში ცდება, მაგრამ პოლიტიკური ზეწოლა ჩემი აზრით აუცილებლად იქნება, ეს დაფიქსირებული არის არაერთხელ და ამ ეტაპზე მე რეალისტურად თუ შევხედავ, სხვა ბერკეტს ვერ ვხედავ. ისეთ როგორც ძანებთ ეკონომიკაზე უფრო მეტი აქცენტი იყო ამჯერად გაკეთებული და ფრანგული მხარე თითქოს მხარს არის თავს არ იდებს სწორედ იმ თემაზე საუბარს, რომ ეს ხელშეკრულების გაფორმებად მისივე მისეთ უბოდოს შეშმო. არ არის თავს, ამაზე საუბარი იყო.